დღეს ნაწილის ტერიტორიაზე განხორციელდა საპატრიარქოს ინიციატივით ნარგავების ჩარგვა, რაც ძალიან მისასალმებელი და სასემონოა და ასევე უსურვებდი საპატრიარქოს, რომ გაიგრძელებინათ რეგიონებში გასულიყვნენ და უფრო ფართო მასშტაბი მიიღო მთლიან საქართველოს მასშტაბით. ვიხარიათ, მოგვიწია თანამშრომლობა წელს უკვე ერთხელ ქონდა ასეთი ვარავდაში, სადაც მოგვეხმარეთ სამხედროები და გავამწონეთ პარადის ომის გმირების ტერიტორია, ცხაძმა ხერხეულიძის ტერიტორია გავამწონეთ. იქაც მადლობელები ვართ, რომ ჩვენთან გვერდში იყვნენ სამხედროები, ავიაციის თანამშრომლები.